ახალი არხი. ახალი ენერგიით ქართულ ტელესივრცეში შეგობის. ახალი არხი წარმოგიდგენთ. ახალი მუსიკა, ახალი კინო, ახალი ტექნოლოგიები, ქართული ენა, ისტორია, ინგლისური. ნახეთ და მოისმინეთ უახლესი მუსიკალური ვიდეორგოლები. აყევით MTV-ს რიტმს. სრულფასოვნად დავეუფლოთ ქართულ ენას. თომა ჩაგენიშვილთან ერთად აღმოაჩინეთ დაკარგული ქალაქები. English Club-ი. ვისწავლოთ ინგლისური. თავისუფალი დოკუმენტალისტიკა. თანამედროვე სამყარო. ჩვენი ლაბორატორია. ყველა ფორმულა იონი ფორმით. ახალი არხი.